ასევე საინტერესო თემით, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში, მშობიარობა და საკეისრო კვეთა, ყველა მოქალაქისთვის სრულად ფინანსდება. Მათ შორის მოიცავს არჩევით ექიმის აყვანას და გაუტკივარების საფასურს, ასევე მედიკამენტების, კვების, პალატის, სხვა პირდაპირ თუ არაპირდაპირ ხარჯს. Ამ სიახლის გარშემო ყველა კითხვას ახლა ჩვენი სტუმარი უპასუხებს, ეკა შარაძე, ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე. Შემოგვიერთეთ და მოგესალმებით, ეკა. Beuri kitkhva, ra tma unda ganvartot qola detali. Aktualuria kitkhva beuria. Da zale zainteresso, da viqot konkretulat vis ekheba, es iakhle meki agnishne sakartvelos qola mokhalake. Anu aki gulisxmebian, kerzo dazgveulebit da aseve qvela klinika aris chartuli am programashi, igive kerzo printsipshi qola kerzo klinika auqve, ru ganvartot es detali. Მოგესალმებით, დიახ, ყველა მოქალაქეს ეკუთვნის უკვე ეს დაფინანსება. Მხოლოდ ერთი გამონაკლისი გვაქვს, ეს გახლავთ საბიუჯეტო ბიუჯეტის მიერ დაზღვეული მოქალაქეების. Ეს გახლავთ კონკრეტულ დაწესებულებებში, როგორც არის თავდაცვის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, დასაქმებული ქალბატონები, რომლებსაც ბიუჯეტი უფინანსებს კერძო დაზღვევას. Შესაბამისად, ასეთი პირების მშობიარობასა და საკეთ როკეთას სრულად დაფინანსებს კერძო დაზღვევა. Გარდა ბიუჯეტით დაზღვეული მოქალაქეებისა, ყველას მათ შორის კერძო დაზღვევის მქონე პირებსაც სრულად უფინანსდება მშობიარობა და საკეისრო კვეთა საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამის ფარგლებში. საკეისრო კვეთა სურვილიც მიხედვით თუ ჩვენება უნდა იყოს? ჩვენება უნდა იყოს. Აუცილებლად უნდა იყოს ჩვენებით საკეისრო კვეთა. ბიუჯეტით პროგრამის ფარგლებში არ ფინანსდება ჩვენების გარეშე მოთხოვნით საკეისრო კვეთის ჩატარება და ესეც გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ არაერთხელ გაჟღერდა რომ ჩვენს ქვეყნის რეალობაში საკმაოდ მაღალი აქვს არასაჭირო საკეისრო კვეთების წილი. Შესაბამისად, ერთ-ერთი მიზანი არის ამ გადაწყვეტილების ის, რომ შემცირდეს ასეთი საკეისრო კვეთების რაოდენობა საქართველოში. Მაგალითად, თუ სურს პაციენტს ამ შემთხვევაში, რომ გაიკეთოს საკეისრო კვეთა და ჩვენება არ არის და დათანხმდა ექიმი, ამ შემთხვევაში რას აკეთებს პაციენტი? Ასეთ შემთხვევაში პაციენტმა ერთჯერადი და უნდა პაციენტმა უარი თქვას საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამით სარგებლობაზე და სრულად დააფინანსოს. Საჭირო სერვისები. Ანუ აყვანა ექიმში იგულისხმება რომ მოთხოვნით, ანუ კონკრეტული დაუშვათ, მიმინდა კონკრეტული ექიმი და ამას სახელმწიფო აფინანსებს. სახელმწიფო აფინანსებს, რა თქმა უნდა, ეს შეთანხმება უნდა შედგეს ბენეფიციარსა და ექიმს შორის და ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო სრულად 1222 ლარი. Თუმცა მამთახის არის კლინიკები, სადაც უფრო ძვირი ღირს, ხო, ეს მომსახურება. Ანუ კლინიკებზე როცა კითხვა დავსვით. სხვადასხვა სერვისი აქვს. ხო, მაგალი სერვისი აქვს ზოს საშუალო. ეხლა რაიონების მუნიციპალიტეტების მიხედვითაც ხო განსხვავდება კლინიკები, სადაც მეანობა გინეკოლოგიის განყოფილებაა, ხო? მაგალითად, როგორმე ლიღაც კლინიკას აქვს მაღალი სტანდარტის კვებაც, მომსახურებაც, საწოლიც, ოთახიც და უფრო ძვირი ღირს სიტყვაზე. Და არ უღირს გინეკოლოგს გააკეთოს თან გამოძახებით 1222 ლარად მიიღოს. შემიარობა, ხო? ასეთ დროს რა ხდება? Როდესაც მე მაქვს კლინიკა და არ ვიღებ ამფასად პაციენტს. ხო, თუ აქვს უფლება, რა თქმა უნდა, რომ არ მიიღოს. დიახ, პირველ რიგში აღნიშნა კითხვას უპასუხებ, რაც იყო პირველად გაჟღერებული, რომ რომელი დაწესებულებები არის ჩართული ამ პროგრამაში. დღეისთვის პერინატალური სერვისის მიმწოდებელი თითქმის ყველა დაწესებულება ჩართულია საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამაში. Ანუ ვისაც აქვს ასეთი საქმიანობის განხორციელების უფლება, ყველა არის ჩართული ჩვენს პროგრამაში. Შესაბამისად, ჩართული დაწესებულებები ვალდებულნი არიან თუ ბენეფიციარს არ აქვს განსაკუთრებული მოთხოვნები, ეგრეთ წოდებული კომფორტის მიზნით VIP მოთხოვნები, ვალდებულნი არიან რომ სრულად უზრუნველყონ მშობიარობა და საკეისრო კვეთის სერვისი უფასოდ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. Ჩაეტიონ იმ თანხაში, რაც არის გამოყოფილი. Იმ შემთხვევაში
tu beneficiar să aș განსაკუთრებული მოთხოვნები და ჩაიხსნება ერთჯერადად ასეთი სერვისიდან, ის თავად სრულად აფინანსებს თავის მომსახურებას. Ai calculat că tu beneficiarii de clinici sunt pirati? Cărgi, tu când am văzut rom, ase droș chai, xnaz da uzrunul cost travisi cărce bit magram. Ase tiram tu aris dasa șvebi an 600 zlorom moxtes. Magali tad aram bos pacienti uars. Ik aris magali standardi da it hobs confort da act conforti. Ik enebs 1200 da orlars da plus zemodan amateps in tanxas romelits amas vinga igebs. Esebulebas ara aks upleba motkhovos zemodan tanxis damateba garda 1222 damatebit ver moitkhos klinika ver moitkhos chven sakmaot aktiurad vakvirdebit mimdinare protsesebs da maksimalurad vtsdilobt mivigot qela informatsia mzgavsi faktebis shesakheb romlebzets autsileblad gatardeba shesabamisi zomebi kanondeblobit gatvalistinebuli sakhmtsifos mkhridan tu mzgavs faktebs motkhovnis da izulebis faktebs ekneba adgili qela beneficiari upleba mosilia mogmartos da chveni tkhovnats aris mogmartos 15.05-ze tskhelkhaze an socialur ikselis meshveobit nebismieri gzit mogvazodos shesabamis informatsia da chven autsileblat movaxden satanado reagirebas titon ekims rat sheekheba tu ramden jerme ambobs uarts asa patientze khoi chakhsna i ramdeni chakhsnis upleba aks klinikas tu aris gansazghrules raodenoba gavsi ami es mimartuleba qvelaze akhali gakhlavt mogexsenebat 15 noyembridan amokmetda ami martulebit DRG dafinansebis sistema tumtsa chven uke 1 tselia gvaqs DRG dafinansebis sistema da minda gitkhrat rom uke aktiurad chven viqenebt analitikur procedurebs imistvis ro gavaanalizod ramdenad საიმედო პარტნიორები ყავს ამ მიმართულებით სამედიცინო დაწესებულებების სახით და ისეთ შემთხვევებში, როდესაც განსაკუთრებით მატულობს სამედიცინო დაწესებულებების მხრიდან ერთჯერადი ჩახსნების რაოდენობა და ესეთი იძულების რაოდენობა, სახელმწიფო აანალიზებს ასეთ მონაცემებს და ჩვენ შემდეგ ვიღებულობთ, სამინისტრო ღებულობს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მსგავსი პარტნიორების მიმდინარე ეტაპზე ჩვენ გვაქვს გამოცდილება, რომ გავაფრთხილეთ მსგავსი დაწესებულებები, რომ თუ ადგილი ექნებოდა ასეთ პრაქტიკას და ხშირად იქნებოდა მათი მხრიდან ასეთი ერთჯერადი ჩახსნების რაოდენობა და წილი, ასეთ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევდა მათთან ხელშეკრულების შეჩერების შეჩერება მოგვიწევდა. ორი შეკითხვა მაქვს, მოდით ერთად დავსვამ ორ შეკითხვას. პირველი, მაგალითად, თუ კლინიკა ჩახსნილია საყოველთაო დაზღვევისგან, ანუ სახელმწიფო დაზღვევისგან, მთლიანად ჩახსნილია მომსახურების სერვისი კლინიკას. არსებობს ასეთი კლინიკებიც? არსებობს ასეთი კლინიკები და მეორე. კი, როგორ არსებობს? მეორე მაინტერესებს, 1222 ლარი ეს არის განკუთვნილი პაციენტმა, იმშობია რომ საკეისო კვეთა იქნება თუ ბუნებრივი, მაგრამ კვებაც მიიღოს ეს გაუტივარება, მაგრამ გაუტივარება პრეპარატი ყველაფერი შედის. მაგრამ გართულების შემთხვევაში დაუშვათ რა ხდება. Tu ki gartulda? DRG principit da aghnishnuli da finanseba srulad aris gaanalizebuli da gatvlili qvela im shesadzlo variantebze rat sheizleba moqves tavisi ai am gartulebis protsentuli tsilidan gamondinare rat sheizleba rom moqves ai es aris nafikri tumtsa vinaidan es mai akhali gadaqvetileba gakhlavt akhali midgoma tken albat sakmis kursi brzandebit rom chven uke orjer gadavkhedet DRG დაწყების დღიდან კონკრეტული კოდების მიმართ გადაწყვეტილებას. შესაბამისად, ჩვენ ვაანალიზებთ მიმდინარე პროცესში დაწესებულებებისაგან წამოსულ ინფორმაციებს, ფინანსურ ინფორმაციებს მათ შორის და სტატისტიკას და ასევე დანახარჯების ინფორმაციებსაც და თუ იქნება კონკრეტული გადაწყვეტილებების საფუძვლები გადაიხედება, რა თქმა უნდა, კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ფინანსური კუთხითაც. Თუმცა ამ ეტაპისთვის ეს 1222 ლარი სწორედ ყველა მსგავსი გართულების შემთხვევაში გართვალისწინებული და კლინიკები ჩახსნილი დაზღვევისგან. Ჩვენ არსებობენ კლინიკები, რომლებმაც თავად თქვეს უარი საყოველთაო ჯანდაცვისგან ჩახსნაზე და სწორედ მსგავს VIP კონტინგენტს ემსახურებიან და რა თქმა უნდა
Colgan arsebobe nasetic clinic, psoplioși, de cuentanat, da, arsebobe clinic, e birom leptat, ai am cuentan urtier tobis de sacmianobis procesi, camouulin dat, carcoeuli, șesas auli sacit hebis, eseti didira odenoba, și seba mi se cuen șecere boli goax, rabodenim clinic asta, tanem șromloba, da, și seba mi se samsa hurist aulops, de alurat, mat mie, ca în horțele bu sacmian. Zalen cargisia hle, unde e ozorium harirat, unde e șetahme boli de acmagopil. Iu clinică, vei cumi biderat cum da zahamți postructura, uco amukmet da es programa concretulat, hotmeti noi ambrident cu care zahar niște tanuke, adam ien biu pasot iu bine. Zalien didi shu baz, zalien beu. Nam dula zalien argi am bavia, didi madluba, mobzane bistuis, e kasharat de jam telobis, erunul isa agetos, hanzoanelis muat kilei, cu cuentas tumrat sau vrobdi zalien actualur temaze, axlas chestul dat.